მოქმედი რომ ეყურებია შვიცადაზე არიო და ხლა აეროპორტში არიო და გავალდა იქ უყურებ აეროპორტში შენ გადაგიდა იმიტომ რომ პირველი რაც შემიძლია თქვა რომ რა თქმა უნდა ტრაგედია რომ ვისაც სამი პოლიციელი გარდაიცვლება ეს ერთი მეორე პრობლემატურია საკითხი რომ ვისაც ქალაქის თვითმართველობა პირდება ასე ვთქვათ ორგანიზატორებს რომ ჩაატარებენ ჩაულებრივად აი ამ ღონისძიებას და როგორც ორგანიზატორები აცხადებენ რაღაც ხარჯი ქონათ მათ გაცეული და პრობლემა ალბათ ეს ისაც მაგრამ ეს ორი საკითხი როგორ უკავშირდება ერთმანეთს ამაზე კომენტარი მე არ ამაქვს უბრალოდ იმიტომ რომ ამას ცოტა ვთქვათ შესწავლა უნდა ეს ვერ გეტყვი რა პროტესტი იყო მართული. საერთოდ გეუბნებით მოვედი რომ დავსწრებოდი და ნამდვილად ამბობენ და თუ კი ეს დადასტურდება, ეს კიდევ ერთა კიდევ მორიგიტყვილია მათი მხრიდან და მათი პრობლემა რა არის, ცით რომ საერთოდ საქმეს ვერ აკეთებენ ამ ბოლო დროს ქალაქში არაფერი არ ჩანს და ყველაფერი რაც არ გამოსდით, უნდათ რომ გადააბრალონ გადააბრალონ მაჟორიტარს, პარტიას და ეს არის მე მგონი ყველაზე ესე იგი პრიმიტიული აზროვნების ნაკოფია მე მგონი და ეს საერთოდ არ გამოიღებს შედეგს და